ჯერა და გლობალური ფონდის თანამედროვე მხარდაჭერა, რომელსაც ყოველდღე Thank you for the hospitality. Thank you for the openness of the dialogue. ორგანიზაციის კუთხით ნარკოტიკების მომხმარებელთა მიმართ და რომ საქართველოს ჩამოსულია ნარკოპოლიტიკის გლობალური კომისია, კომისიის რამდენიმე წარმომადგენელი. ეს არის ძალზე ავტორიტეტული საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც ამ სფეროში მოღვაწეობს. მას მის წევრებს შორის არიან გაეროს ყოფილი გენერალური მდივანი, რამდენიმე სახელმწიფოს ყოფილი სახელმწიფო მთავრობის მეთაური. ეს ძალზე ავტორიტეტული ორგანიზაცია და დღევანდელი გვალი მაგიდა ეწყნება იმას, თუ რა პოლიტიკა და სტრატეგია უნდა შეიმუშაოს საქართველოს ნარკოტიკებთან ბრძოლის კუთხით. იუსტიციის სამინისტროს პოზიცია, რომ ნარკოტიკების გამსაღებლებთან და ყველასთან, ვინც ამით ხელს იწყობს ხადია, ბრძოლა უნდა გაგრძელდეს საკმარისად მკაცრი, რაც შეეხება ნარკოტიკების მომხმარებლებს, მათ მიმართ უბრალოდ რომ მობიერი დამოკიდებულება უნდა ჩამოყალიბდეს, რათა ყველამ გაიგოს, რომ ესენი არიან არა დამნაშავენი, არამედ პირნი, რომლებიც სათანადო ყურადღებას, დახმარებას მოითხოვენ სახელმწიფოსგან.